casă. Câteva ani. De misi sitotle, isi a iusos siharulit, rogor ce-n gaguahara tavis sitemit. Mazo, alerziani sitrevisafis, tavado, Giorgi. Მომიახლოდი, შვენიერო. Ვის შეუძლია გოსანთა შორის ჩამოართვასამ კეკლოც მანდილი და ღირსეულად შეამკოს იგი. Შიგნით მალავ ვირუს თვალებს, მიჯნური ვარ გულახდილი, გადმომხედე, შემი ბრა, შემკულია ეს მანდილი, ბაგე კბილი, როლით თლი, მე ვარ მისი ავთანდილი, მისი ეშხი ხელად, ქმნილი, მზად, მავალმა, მე ვიპოვე, ეს მანდილი ურთა ქალი გიშრის მიდან გადახდილი. ჩვენი საუკეთესო გოსანთაგანი ჯავახიშვილი, გავიფიქრე, მე და ტურფა მორიგდები, დავეციე, გადავეცი მორიდები. გამარჯვებული ჯილდოთ მიიღებს ჩვენში პირველად დაბეჭდილ ტიკს რუსთაველისას. დიდო მეფეო! ნება მიბოძე, ბედი მეცცად ვინახარ? სადაური? თავადი გიორგის ძე, დავით. გოსანი ჯავახიშვილი არასდროს არ დამარცხებულა. მანდილი ქართველ დედას აღშენებდა. მოწოდებით მრავალ ციხეს აშენებდა. ამ მანდილმა ჩვენც მარჯვენა დაგილოცოს. დაგჭირდა მამულისთვის დავიხოცო. მან აღზარდა საქართველოს დამცველები, რომ იცავდნენ ამ სიწმინდეს ქართველები. შეუნდა ჩემშვის მეფეო. ჯერ ჭაბუკია. მოგრძელება შვენის, მე ომარ შემოგიორგი. მაგრამ დღეს გმართებს იამაყო შენის ვაჟი. მომიახლოდი, შვილო. შენ დაიმსახურე ეს ჯილდო, ჭაბუკო. ხეულდიკოს შენი სპეტაკი მანდილი, შვენიერო, მან მე ბედნიერება მომიტა. აზრიადებ, ჩემი მანდილი ზღირსება, თავადო დაზია. ჩემი სახელი გწოდნია, შენი კი არ ვიცი. ქეთევანი ვარ, თავადელის ბარის ასული. რომელ მხარეს უნდა გადამაგდოს ბედმა, რომ
Larghi-și. La miscană. Tu ghișen zgun se sungă. Genisem, Христес mă pare mepe. Teodore Ivanes de zgan cargule. Их давно вот нен членичный сакатрелоси. А грам холо там же ма давз мундит, пал на клип. Раоден злери попила христианова ивериаш. Раоден дидиам стаулова тквени. Раоден мамация эри тквени. Там и вихет мефис брзанеба. Гад мог цет тквен. Картлис мефет. Ром хелм типе чвени. Бедра диди. Христиану сахем типоева там имат. Твиси Daut Hromelis Runui Sagamok Tavazov, Gaer Tianebuli Ikmnas, Rus Tada Kartvel Tam Hedrova Turk Tatinam. Isi Cehopat, Rats Vneba Miagenes, Ruset Sada Tven Sahemtikos. Gadaecit Mepeta Mepes, Zlatada Hmeleta Brzanebels, Hutit Gandidebu Bedreditsa, Romach Ptoanebuni Vart Misi Dachmarebis Urtevi Imedi. Zam zgamarjoba da chvens gulshi ar arsebobs aravitari ejvi da qoqmani da uqoneblivi mivzer tvengan nabzanebs chven ditkhamtike Meveli shens sitqas brzenosaba. Urtkhel viqos sakheli Petre Didis. Gulserats chera, rom dadgeba shami. Odes Bagration Takvirbin kves, gaertiandeba oditve Sakartvelos kutvnili mitsatsvali. Nu tu dadgeba shami. Odes shveni gulidan mogledjili. Zberis da Pontis Sanapironi. Сам Шобло Руставелиса, Давид Курапалатиса, Иоанне Петрициса, Аквани чвени сахемципоси, садац ховел квас ахсос, Натели сахели тамар меписа, Квав шоуэр тебиан, тавиан глицул дземепса. Дашмак дебиан спасни да осмолни, Рощейтовен русеттан чвен сдахлэбас. Nu tu arceate ftebian, etre didis, las crisit lierezet. Șarșaris meteci diluetisa. Vermu asreb stagohmaros osmal djarebișe cerebaș. Ram bebi, ram ohta. Bepes mă vaxede. Sinuale mefeb, zariam bavi. Osmal djari dai zra čvensken. Cecli da sikudili, ozdept kval da kval. Tavado Gheorghi, șen și acele turcheps. E, cu la alăți gai gom gura mișulis, hmlis sidliere. Tminda Gheorghi, acurt he cartfelt margena, didi sabr zolog mirovis atvis. Cetăcliante, eu vă mulțumesc să ugați zebi. Voi, David, ers, eșe va cere.
იგი უმწიგნოთ ემსახურა ჩვენ სამშობლოს. მომავალშიაც ემსახურა შენის მარჯვენით. წადიე ახალ მეფეს. მოახსენე რომ ტრის სისხლით შევღებეთ მტკვარი. მცირე იყოს ჩვენი ლაშქარი. ოსმალომ დაგძლია. მეორე მხრიდან მოდიან სპარსნი. ყოველი მხრივ თავს გვესხმიან. სისხლით იცლება ქართველობა. წამომაყენეთ უკანასკნელად მივესალმო გორის ციხეს. იტლის. იტლის გული ქართლისა. დედა ოქთისა. შენ დაიბარე. იხსენი ქართლი. მოლე მეფემ, გორთან დავმარცხდით. ოსმალ ჯარებით თბილისს უახლოვდება. თავს უშველე მეფემ. დიდო მეფეო, ხალადია, კახეთის მეფემ კონსტანტინემ სპარსელებს კარი გაუღო. ეს განსაცდელი მაინც ვერ გასდეხს ჩვენს ნებასურებს. ჩვენი ხალხი ამჟამად მარტო აღარ არის. პეტრე დიდს მეთვით ვიახლები, მან აღმითქვა დახმარებათვის იმ მხედრობით და მეგობრობით. ძამს დადგება ჟამი, ოდეს აღვასლო მამა-პაპათა ანდერძი და დაუბრუნო ჩემს ხალხს თურქების მიერ წართმეული ჩვენი მიწა-წყალი. მაგრამ მე მოხუცი და თუ მაღალი ღმერთი არ აღასრულებს ამ ჩემს ვედრებას და ამ ბედნიერებას არ მომანიჭებს, მაშინ თქვენ შვილმო ჩემო, შენ ჩემო ბაქარ, შენ ჩემო ვახუშტი, შენ გიორგი, თქვენ შვილებს, თქვენ შვილი შვილებს, ყოველ ქართველს, ვის გულშიც კი ანთია სამშობლოსადმი სიყვარული, უანდერძებ ამ წმინდა საქმეს. სად არის მეფე? მეფე მამა პაპათა ავანეს ეთხოვება. დიდო მეფეო, ნუ მიგვატოებ, მთელი ქართლი გევედრება. ადექი, განამიარმენა დრება საქართველოს ბედნიერება შვილო ჩემო. მოუწოდეთ ქუდზე კაც მეფევ. ჩვენ აქ ჭირდება მძლე მოკეთე. ვიახლები პეტრე დიდსა, იგი ჯარს მომცემს და ქრისტეს მცნების ხილოსნობა კვლავ ნათელს მოფენს საქართველოს. შეგიძლიან შენთან მიახლო შვილო. დიდო მეფევ, ნება მიბოძეთ, ხმლით ხელში აქ დავრჩე. Thank you.
შენ დაჭრილი ხარ. საშინელი ამბები გვეს. არც მამა მყავს. რა? არც სახლი მყავს. მას სად უნდა დახვიდე? არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. მე არ სად არ გაჭიშო. მეფე მამაჩენს შინ დარჩენა უბრძანა. მე დამომხევლა მისგან. ჩვენ ჯერ ქვეშე სიხარულით დაგიხვდებია. ჭრილობები იქ მოიშუშები. მეფე ვახტანგის დასვლის შემდეგ ამბობენ თბილისი დასარიელდაო. ხალხი გარბისო. ისიც ასთქვეს, რომ კონსტანტინემ ვახტანგის ტახტი დაიპყრო. ხოლო უმცროსმა ძმამ იესემ მაჰმადის რჯული მიიღო და თბილისზე მოდის ჯარითო. ძმა, ძმა სებრძვისო. მერმე, მერმე შინა თაიშალე. ძმა მოუდო ძმა საყისტი. თავის თავსა ხმალ იცეს. გულში მოიხვედრეს ხიშტი. შეიქმნა დიდი მტერობა, თქვა ერთმანეთის ძვირისა, ავაზაკობა, ქურდობა, გზებზე დახვედრა გზირისა. ქართლის ჭირსა ვერ ვირმოს თვლის, თუ არ ბძენი ენა მჩემ. რა იყო, გული გათკინე? ო იმ დღიდან, რა დღიდანაც მივატოვე ჩვენ სამშობლო მხარე. დიდი უბედურება გვეწვია. ჯერ ისევ გზაში გავიგეთ გარდაცვალება რუსთა მეფის პეტრე დიდისა, რომელმაც თავის კარზე მიიწვია ჩვენი ბრწყინვალე მეფე. თხოვთ თავად ელიზბარ, სანდოკაცის ხელით გადმოგვიგზავნოთ აქ მოსკოვში, სადაც ვცხოვრობთ ამჟამადაც, ქართულ საქმეთა უტყუარი აღწერილობანი. წერთ საბა სულხან ორბელიანი. გაქცევ გოგონ. შენ ჩემო დავით, ყველა ჩვენ გაზზე ახალგაზრდა ხარ. ჭრილობებიც კარგა ხანია მოგიშვისთ. ესეც არ იყოს, შენზე ერთგულ კაცს სად ვიპოვით? მოსკოვში წერილს შენ წაიხ. თავადი ელიზბარი მართალია. იახ, დავით უნდა დავითეს. დაწერეთ წიგნი თავად. მისტერე თავადო, რომ ჩვენს დევსსა და ბავშვებს მონებად მიერეგებიან. მისტერე, რომ მომხნის მანძილზე ზოგიერთ მასულით უძღურმა დაივიწყა ქრისტე ღმერთი და შეუდგა მაჰმადის ჯულსა. მისტერე, რომ ცარცვა გლეჯა კაცის კვლა და შარაგზებზე თარეში ღუფავს ჩვენს ქვეყანა. ყველაფერი მისტერე თავადო. ისიც მისტერე, დიდო ბატონო, რომ გახსირდა ლეკთა თარეში. მარჯობა, დათო! ეს დარბოდი, დარი! ბოდი, ბოდი! იცოცხლე, იცოცხლე, დარი! გამარჯობა, ნუ მოგიშვა! Ni del da crepa
რაიქ მიხარის რომ მოხდი? შენი ხმამის ხმა. რო რა გითხრა მამაჩემო? რად გიმზადებს ხელს მეჯინიბე? გათენებისას საქართველოს ვერ მშვიდობები. სამშობლო მხარ ეს ეთხოვები? ეგ რას თქვი, დავით? ჩემო ქეთევარ, სევდა ახლოც არ გაიქა. გული დაიწ. მაშ, მიდიხარ, აგი სული მას მტირდებოდი, არასდროს არ დახშურდები. გამიგონე, დიდ საიდუმლოს გავდო. მამაშენმა გადასწყვიტა რუსეთს გაბარვა მეფე ვახტანგთან. იქ შევხვდები, მალე, სულ მალე. ნუ წახვალ, ჩემო დავით, მეშინიან განშორებით, უშენობისა მეშინიან. ცხვენოდეს ქეთევარ, ცრემი შეიშრა, მე ვეღარ აქცნო. შენ მართალი ხარ, ჯირსა შიგან გამაგრება ისე უნდა ითქვით ჯირსა. გაფრთხილდი დავით, ყოველ ჟამს გველის განსაცდელი ანაზდეული. ეს ჯვარი დედის სახსოვარი, მარად ქფარვით. გამუდმებით ვილოცებ შენთვის, შენს მოლოდინში ვიქნები, მარა. ქეთევარ! ქეთევარ! მეძახი. შიგან გამაგრება ისე უნდა ვითქვით გისრა. გულისა იყო ჭაბუკი იგი. მე ახლაც მახსოვს მისი თვალები, მისი სიტყვები იქ წმინდა ტაძართან. ჯერ კიდევ ბევრს მოვისაგლისებ, როს დაბრუნდებით საქართველოში.
ისეთები როგორიც იყო გურამიშვილი, იღუპებია. Და ჩვენ კი სამშობლოდან გადმოხვეწილი. ველი. რაღაც ველით. პეტრე დიდის სიკვდილით. ჩვენი იმედებიც გაიჩთილა. ჩვენმა ხალხმა დაჰკარგა ნდობა დედოფალარასთან. გული გაუთხდა. მას შემდეგ რაც სპარსეთის მბრძანებელმა ნადირ-შაჰმა დაიპყრო კასპიის ზღვის სანაპირონი, დედოფალ შვენ აღარ ჭირდებ. მხოლოდ სულ მოკლეთა იმედებია დაჩრდილული. დედოფალი ანა ვერ დაივიწყებს პეტრე დიდის ნევასურვილს. რუსეთი მოკავშირე უნდა იქნეს ერთ მორწმუნე საქართველოს. დაპირებანი მრავალი იყო ძვირფასომა. ბრძენმა საბამ კარგად იცის თუ რაოდენ წარია სამადო ლუკმა და რაოდენ მძიმეა სხვათა კიბეს ასვლა ჩამოსვლა. მაგას რაც ამბობ. განა შენ არ იყავი გენუაში სუგრძელო საბა? განა რომის პაპს მუხმოყრით არევედრებოდი? საფრანგეთი ლუდოვიკოს მეთოთხმეტე მამამ რო დაგავალათ საფრანგეთის მეფისათვის ცეგლის გადაცემა, მრავალი იყო დაპირებანი. და დაღუპული იმედები. გულსაკლავია შენი ნათქვამი, მაგრამ მართალი შვილი. ისკი მამას ატყობინებდა, რომ დედოფალი მალენი გუძებს. დიდი ხანია მაგას ველი ძვირფასო ძმაო. ახლა ჩივილის დრო არ არის და არც აგუმართებს. ძამს დადგება დრო და ჩვენი სევდა მწუხარება ხინად შეგვეცვლება. დედოფალ ანას კაბინეტ მინისტრი, არტემ პეტროვიჩ ვოლინსკი. ხოლეთ. თქვენმა უდიდებულესობამ იცის, რომ მე კეთილმოსურნე ვიყავ ივერიის ჯერ კიდევ პეტრე დიდის დროს. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ დამი ძმური სიყვარულით ეხლაც ზრუნავთ. რათა ხელმწიფე დედოფალმა არ მოგვაწვოს წალობა თითის. ლავ მოახსენებ მათ იმპერატორობის უდიდებულესობას. ის შეუძლიან თქვენზე დუფეთან საქმის მოგვარება. იმედოვნებ, რომ თქვენი უდიდებულესობის წადილს შეიწყნარებენ. ხოლო დღეს კი, რაკი შემთხვევით ჩამოვედი ქალაქ მოსკოვში, ვეახელ დიდად კეთილშობილ თავად ელიზბარს ფრიად პირადი საქმის გამო. მზად ვარ გემსახურ. ხოვთ, მომიტევოთ თქვენ უდიდებულესობა. თავად ის ასულო ქეთევან. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ ამ ჩემს თხოვნას შეიწყნარებთ და გააბედნიერებთ ჩემს ოჯახს და ჩემს შვილობილს თქვენის თანხმობით. დიდად დავალებული ვარ ჩვენი გვარიშვილობისათვის ესოდენ საპატიო სურვილით. მაგრამ დეთვისი ბედი გადასწყვიტოს ჩემმა გოგონამ. მე ეხლა მე ვერაფერს ვერ გიპასუხებთ. გთხოვთ, მაბადიოთ. ნება მომეცი, დააქტობოთ მამა. ძადი შვილი, ძადი. მამაჩემო, არ შემიძლიან. ვერ დავივიწყებ, დავით. სიკვდილი მიჩო.
მოსწოდა. მოსწოდა. ვალენსკის უარხარ შვილ. მე კი დავითი მიხვარ. ძალას არავინ არ დაგატანს. მაგრამ გახსოვდეს ვალენსკის. ვერ მომიმდურებ. Mere, David is. Ne ghrmat mtsam, David dabrundeba. Ne mas dau. Me, bedniri viknebodi. Gvidzli shvili vit chamekra gulshi. Magram David verasodes ver dabrundeba. Daiqupa. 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 Упалма хицотхле сажджелат, рействис микция. Ისეთვის გმადლობ. Სად? Სად ზახვალ მარტო ხელ ადამიან. ნახე, მოგირახულეს მეგობრებმა. უნდა გავიქცე. უნდა გავიქცე. მეფესთან მოსკოვში. Ну გეშინია. Ჯერ არ ყოფილა შემთხვევა ჩვენში, რომ სტუმრისათვის გვეღალატოს. ჩვენი გულისთვის უბედურებაში ვერ გავხვდეთ. რა კიც მართლაფიცი ვართ. ჭირიც და ხირიც. თარაც სწორად გავიზიარებ. Სადაგყავს ეგორ შენი ქართველი? ა? სად არის? რა უნდა გადმოგცე? მე რა გინდა ატამანო? რა ჯანდაბად გინდა? არ ღირს იმის გულისთვის ლეკების გადაკიდება. დაიყვანონ თავის ნადავლი და გაგვეცალონ. გამოსასყიდ ოქროს მიიღებენ ქართველებისგან. უჯულებს არ მიცემ ქრისტიანს. უნდა მივცეთ და თავიდან მოიშოროთ, თორემ სოფელს გადაგვიწოვენ. კაზაკისათვის უკადრისია გაჭირება შავარდილი კაცის გაცემა. ეგორ, ნუ ახირდები. ადამიანს
Nu au chir de bi. Iudahar, visa tamani. Am ciarac și gagit spia. Cânci pe uleba tara v conia stumis galati. Ame țale. Ptrila tiga viegor. Scăbila tctob. Nebitar mokcem cartel. Zalița vihuan. Cabeto. Mașe gre. Ce cerbi? Ali. Ali. Agamo, Gibrunev, Kalak Moskovi Sadarajostan Sheprobiu, Iveriz, Mepis, Veshavdom, Kaparul Kartvel. Sheuksenit Helevi. Epes nu gari srep nikau. Si martleski iknep chegindos. Adek. Akhlo modi. Sadgar bodi an ristvis in vas vervita. Tu sigvdilia barem ik mogde. Chemi samshoblo mitis kaltaze. Ravku. Rați unde am omii vides, unde gaicțe, didobato. Scoabiți gaicțe. Sandro, Șota, Beso, nu gami risc de vii. Da meț, utu od gavi pare. Gami și metel, de vedre, nihau țalova. Ai, șehe de tunt imat horeps, didobato. Ne imat ze uvedur. Cel martalihar. Neșeze Devrat upro bednieri var. Me bednieri var, kolav molahmaro, am čem did vatos, čemi guli, kralavi, koneba. Sa kartveloši, tres kartvelovas, sa kutari čeri araks. Šen vinahar, gura miši. Daviti? Xomedia ჩემი სახელი, დიდო მეფეო. Ჩვენ დაღუპული გვეგონე, შვილო. Ამან გადამარჩინა, ეგორმა. Სახელ და დიდება შენი, ეგორ. Მოდი, შვილო, მოდი, ტკბილა ჩაგიკრა გულში. Мравали განსაცდელი გამოგივლია შვილო ჩემო. Გამომართვიეს ხმალი დავით. Ჯერა შვილო. Კიცე იქნება შენი მარჯვენა, ვითამ ხნე იყო შენი გული. Mali, თქვენთან საიდან გაჩნდა დიდომეთ? Თავად ელიზბარი სასულმა ქეთევანმა გადმოგვიგონა. Თავად ელიზბარი აკაბძანდება? Არა შვილო. ქეთევანი თავის მეუღლით პეტერბურგში დასახლდა. Და ელიზბარიც მათთან ახლად გაემგზავრა. პეტერბურგში? Савиде чвило, Давид. Гвело дебија. Канут стат шмак тах хелоба. Fialta mici nuroba, verzlibes, zeleta mebrzolta, veraknes, gulma grobau,
მეკი ფარა მაგრამ ჩემი სატკი ვარი არა ფარავს მეტად წარეთ გული მткиვა მაჟი ჟოლებს და ტანში მზარავს ვერ გაუძლებ ჩხლებს და მწვალავს ვერ მოვითხრებ რომ არ დავგმო აღმამ ხნელსა აღმამ ფარავს ჩემი ცოდვაც მისცემია ჩემს ამომთხრელს ამომწარავს გოსანი ხარ შვილო ჭეშმარიტი მგოსანი მე კი ზარდახანას გაბარებდი სად გახლავარ დიდო მეფეო ხელი ხმაც ვიკრა მაგის დროც დადგება დავით ამჟამად კი გახსოვდეს მართალი სიტყვა შვილო ხმალზედ ბასრია ვეღარ გიშველი სიტყვები მამა ჩვენაც ციგნებს ვბეჭდავთ მაშინ როდესაც მახუს უნდა ვლესავდეთ მართალია დიდო მეფე ციგნი ესე ქართული ენის ლექსიკონია შენი ვენის დიდი საუნჯე გასვენებულ საბას მიერნა მოღვაწელი ბატონი შვილო სიტყვებით ოსმალთ ვერ მოერევი ვერც გაქცეულებს შეაჩერებ ან ქართს მიხეთ სანამ კიდევ გვიან არ არის დიდო მეფეო სანამ ჩვენ ხმლებს ჟანგი არ მოძებია რაც გაგიკაფავს ტახტისაგან ჩვენის მახვილით რით ვერ გაიგეთ თავადმო პეტრე დიდი რუსებზე ფიქრობდა მაშინ ოდეს ხელი სამეგობროდ გამოგვიწოდა დიდო მეფეო შიკრიკი გახლავთ სანქტ-პეტერბურგიდან მათმა იმ თვა უდიდებულესობა ყოვლად მოწყალე ხელმწიფემ დედოფალმა ანამ ნებაიბოძათ ქვენი ბატონი შვილების და მახლობელ თავადთა მიწმება სამეფო კარზე ქალაქ სანქტ-პეტერბურგს ლავაღიარებენ იმ ჭეშმარიტ ერთგულებას, რომელს გძნობენ სრულიად რუსეთის დედოფლისადმი.
Sminda tvina khavra Anders, chemi gvidisas. Mironchebuli khemtsifis Petre Didisas. Bedniyeri varom tken ak khedav. Deda kalakshi sruliat rusetsa. Romerits mudmis erdguli go ertmortsmune iverisa. Kovlad motkhali o khemtsifer. Sam shoblo chemi. Udidesi madlobit inakhavs tavis gulshi Petre Didis khsovnas. Tkveni udidebulesobis sitqvebi ki aghvavseben chven nateli simedit. Khrma dakhtsams rom chemi samshoblos chrilobata kurna mokhteba mashin rodesats tkveni udidebulesobis brzanebit salashkot gaemartebian rusta jaret romelta droshebi ugdavqopen Ați gansvenebul Petre Didis Anders. Shen, Artemi Petrovich, Gerisev Petre Didis Sagangevaleboda, Ahmosavletis Sakmezi. Rogora Pikrop? Ahsasruleblat Petre Didis Andersisa, Tkvens udidebulesobas Marteps, Ovelnaeri Dachmareba Ahmouchinot, Martlmadidebel Iverias. Rasitruis Giron, Herzogi Kurlandis. Tu gehenți pe Petres Sabda, un dach srundes. Shen Artemi, proiecte visos tatihar, sigel stasser. Tkvenki, tkvenou didebule soba, tkovc nișnat tueni getin gantrobile visa, mirot ta atarot, ruseti sumaglesi ordeni, cminda Andria pirvel to debulisa. Da saramo jams ktrovt mobrzandet assambleaze. Bedniyeri var Petre Didis Hasulis Hilvi. Niyet chemi butsferis kharuli tkveno udidebulesoba. Mami chemis nebasurvelis akhsrulebis gamo. Misi mudmivi survili iqo tkveni da tkveni kristiani khalkis dakhmareba. Rodisak tkveno umaglesoba. Esoden abezar sakrit rogorc aris politika da interesi. Ajodev darom khivbavdet tsekmit tamashit. Gamot gbilizinka rom hertsogi arsdeba. Tkven udidebulesoba sheurchiet mepisasu ghirseuli raisi. Ghirsqavit tkveno umaglesoba.
თქვენი ყურადღებისა ჩემი თანამებრძოლის ვაჟი მამა ციჭაბუკი და რჩეული ჩვენი მგოსანი თავადი დავით გურამიშვილი. ეხლა ჩემი ტყვე ხართ თავადო. Ალია დევნეთ ამ თავად. რასაც შეამჩნევ, ყველაფერი მე მომახსენებ. ჩვენი პეტერბურგი უცხოელ თავად, ალბათ მეტის მეტად უჩვეულოდ უნდა ეჩვენებოდე. გული ხარობს, როცა ისმეს სიტყვას ტკბილს და ალერსიას. ასეთია ჩვენი ძველი თქმულება. მე ყური მოვდარ თქვენ მუზების ნებიერი ხარ. თქვენ სულ გრძელი ბრძანდებით დიდად. მე მხოლოდ მათი უმნიშვნელო მსახური გახლავართ. რამე თქვენი პოეზიისა, რომლის შესახებ არ ვიცირა. პეტრე, ხელმწიფემ ვახტანგს მისცერა. მოდი, მიგიჩნევ მამატო. იესოს ქრისტეს მიემდევ, ნუ მოგატყუებს მამატო. გიჯობს მე ზურგი მომყუდო, გულზე და გული მომატო. მერმე შენს მტერზედ მიმიწვე, ვით თივას ცეცხლებ მამატო. ვიდრემდე სიყო ცოცხალი, რუსეთზე გარდამრწვარია. ბრძენ უხვი, მართალ მოწყალე, სამართალ დაუმცდარია. ერთა მებრძოლთა მრავალთა, მან ყველას ხელი დარია, მოკვდა და თვისი ამ ძერძი აწ ისევ საქმობს მკვდარია. მე მოხიბლული ვარ ქართული პოეზიით თავადო. ეს შაირი აზრით კარგიერია. სპარსული კეთილ ხმოვნება ჩვენს სამწუხაროდ არას ჩანს ამ ლექსში. ჩემთვის ცნობილია კეთილ ხმოვანი პოეზია სპარსული, ხოლო ეხლა ჩავსვი, რარიგ მომხიბლავია ქართული. მაინტერესებს რა სიტყვის ლექსთა დიდი ოსტატი და პოეტი ჩვენი ტრეტიაკოვსკი. ვითხარით თქვენი აზრი, ვასილი კირილიჩ? გრძნობამ სიტყვებით გამოხატულმა გვამცნო ჰარმონია და მათრობელი. ლექსთა წყობა უჩვეულოა და სილაბურ ლექსებს წააგავს. ვასილი კირილიჩს გემოვნება აქვს. უჩვეულოა, მაგრამ ფრიად კეთილ ხმოვანი. ჩემს გაოცებას იწვევს უთუოდ, რომ მათ უდიდებულესობას მოეწონათ ეს შაირები. ბრძენ უხვი, მართალ მოწყალე, სამართ დაუმცდარია. რამ შვენიერია, მე მეტად მიყვარს კეთილ ხმოვანი ლექსი. დიახ, ეს ლექსი მოეწონებოდა ჰერცოგს კურლანდიისას. უფრთხილდით მას.
Netken maleks mametat mom khibla. Chera kulava chekhtebit kens muzas. Amimets gulit vatare. Ni erduguli i verielni da sheuertit chvens mkhedrobas kaspi izvispirs rusetis mamatsim khedrobisa da khvtis shetsevnit mei medi maks daibrunebt tinaparta memkvidreobas kholo tkven miern dobit akhturil pirs gamovatan chvens mepur sigels Viva! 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 Ахлаки бедниери вар. Да вици кидев арашал стедопал Анна Сигель. Мале да го ете. Ironi uarzia. Dedo
ახალი სიგელს ხელს არ აწერს. Ну, გამიწრები მოხუც, ჩემო კეთება. Дамдес сирпасу. Бევრი ვეცადე, ბევრი, მაგრამ მაინც დიდად დავმარცხე. Рада е Марта. Чведма хемципе дедопал макблав гасте хатвиси, не пури ситва. Спарсети садни в мобирма, ман сцно спарсети суплебани сакартвелозе. Мере, ситва ро мисца, ме пе вахтангц? Гасте ха, из себе вити ситва ру сазна уртром мисца. Модиак, Zahloria, ce mi-ți horem! Ecdem, telitri, am scăut să dară jos. Da, ești să mă nepisa sunis, tu te ulis tu masaga. Casi tu cas. Agat voi zi? Gansa cu trebit, toale unda meci ro serdze. Hai, ișaris. Ișaris, ișaris. Мефис асулис нахва минда. Вера вер шеватухем. Уахсене тавади гурамиши. Винитис икнеп гачари. Раз бедал. Эхла ве муахсене. Рао, витом расквири. Сайдумло полиция шортроди гахлав. Ушаков Андреис Иванис верицноп, тхавс гагар. Христе сахелит геметребит. Метат сачиро сакме макс. Ауцхет. Дрес ве унда винахуло дедопали. Ауцхет ке ударевит. Замонахе. Исубедал, рамкада грия. Мишелет! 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 Акет! Чкара, акет! Акет, чкара, чкара! Аргамедо! Дайджирет! Дайджирет! Айбарет, сайдубла полициаши! Эс, сахэмти фаварат мокмедни! Камамкет! Neptun maoțe ptidat. Tkân ganim tavhedi poetis datsva darmut generia. Nebavșo vidan vițnov tavadar. Igiarica drebda sakțil sras mesamarschunos. Magram tsukhelis mteli sasakhle sheashpota misma ughirsma saktielma. Tkveno umaghlesoba. Petres Kalishvi, Dara Batonishvili Elisabeth, eakhla David Guramishvi. Es ragas mishnavs. Momitevet tkveno umaghlesoba. Kargad uqit ra uguqmarta datrialda kartveldebi. Дахмаревистрис гиахлат, Давид, гадарченистрис. Гули дайт хрет. Адеки. Мать ягмате булеба Андрей Иванович Ушакови ткес молодишья. Ну, умаглесобав, витверц бы нос сабутар твалевс. Андрей Иванович, ам патара маскарат тависи мизезица агус. Чеми сайдум лони
სახელმწიფო ქაღალდს ვერ ვანდე და ვარ ჩიე. პირადად მეცნობებინა ჩემი თხოვნა. იმსახურე თქვენ უმაღლესობა. პრიად და პრიად სამწუხარო ამბავი მოხდა. უბალოდ დაიკარგა ქართველი თავადი გურამიშვილი. გურამიშვილი? არ ამსმენია თქვენ უმაღლესობა? გულახდილად მოვისაუბროთ. ვერ ვიტყვი რომ თქვენ სამსახურს ღირსეულად აფასებდეს. ჰერცოგი ბიროლი. სინდისისათვის მუშაობდა, რა ჯილდოსათვის თქვენ უმაღლესობა? მე რომ მოვინდომო, უსათოოდ მიიღებთ გრაფის წოდებას. გრაფ უშაკოვ ხომ ლამაზად აშყერს? დიახ. მეტის მეტად სამწუხაროა, რომ ეს საქმე თქვენს ხელთ არ არის. ვინ იცის მომავალი რას გვიქადის? თქვენ უმაღლესობა. მომაგონდა. გონებ ერთი ქართველი თავადი მართლაც შეიპყრეს, ხო არ ვიცი. სწორედ ის არის? კარეტაში შევამოწმებ, ის თავადია თუ სხვა ვინმე? თუ ეგრეა, მას მშვიდობის გზას უსურებ ჩვენ თავად. გმადლობთ, გრაფ. გრაფ უშაკოვ, ეს ლამაზად ჟღერს. ა? მათმა უმაღლესობამ, ელიზავეტა. თქვენ უმაღლესობა, ამიერიდან მარა თქვენი მოვალე იქნება დავით გურამიშვილი. მარტო ოდენ ერთს ვევედრები თქვენ სათნო და კეთილშობილ გულს. გთხოვთ, აჩუქოთ სიცოცხლე, უცნობ კაზაკეგორს, რომლის ცოდვა მხოლოდ ჩემთანი მეგობრობაა. ჩემი ცხოვრების შაბნელ დღეებში შენ გიხმობ მოხველ და ცხენი კვლავ შეკაცრული ხარ. სამშობლოში ბრუნდები, იქნებ ერთმანეთ, თვალი ვერასდროს ვერ გაუსწოროთ. შენინდე დავით. ცუდი სოფელი ცრუ ყოფილა, არ შემისრულა მან აღთქმანი. გახსოვს ის დღე, როს დამატყვევეს, შენ მითხარი, იქ, ლამის კანაში, ჭირსაშიგან გამაგრება, ისე უნდა ვითქვით ირსა. ნუ მომაგონებ ლამის კანას, გწამდეს, ჩემზე ბედნიერი ხარ, ენამებნის ჩემო დავით. დავშორდეთ.
ვაი რა ბოძი წაიქცა სახკარი თავს დაგვეკცაო ხინი შვება და სიამე სულ ჭირად გადაგვეკცაო ჩვენ რმანი დავჩი პატრონი წავი და შორს გავეკცაო გაფრთხივდი შენც არ დაგვეკცე ღვთის მადლსა მაგრად დეკცაო მეფე მოგვით და ვიქნებით ჩვენ წარედ ოხერტიად მით დაგვიგნელდა საწუთრო შუქთა წყინვა და წყრტიალი მოგწყდა წელგული შევქენით ვით უხროდ ჩიტმან ფრთიალი სამუდამოდ დაგვამოყურა რუსებთან ვოლგის მიწა მალე შენი ერთგული შვილნი თავს მოიყრიან რუსეთის დროშების ქვეშ დაჩვენ ვწამს რომ დაჰკრავს ბედნიერი ჟამი ოდესეს დროშები მიგვიყვანენ ჩვენს მამაპაპათა მიწაზე სადაც შენ შვილებს ამჟამად არ გააჩნიათ საბანე და თავშესაფარი საქართველოს ბატონიშვილებს თავადებსა და აზნაურებს რომელნიც იახლენ ღვთით გარდაცვლილ ვახტანგ მეფეს ან უკან დაბრუნდნენ თვის სამშობლოში სპარსეთის შაჰის მფარველობის ქვეშ ან და მიიღონ რუსეთის იმპერიის ქვეშევრდომობა და ემსახურონ ჩვენ სახელმწიფოს მეფე დედოფლის ანას ბრძანებით გამოყენებული იქნას ბრძოლებში ქართველ უსართა პოლკი. გამოწყდით ბატონებო მეურიგოთ არ ვებრძვი
სამ მანდილოს სასას გავიმარჯვებ მარკიზა პაპაზურს ავყვეც მონოსთან. მარია ტერეზას ჩემი ძაღლების მოვლას მივანდო, ელისაბეთს გავგზავნით ციმბირს. იმედი მაქვს თქვენ უდიდებულ ესობებ, ყველა ფრანგი ქალი არ გაიზიარებს ქვეტრს მარკიზა პამპადურის. ყველა! ყველანი ფრანგი თავხედია და ქარაფსუტა. პარიზის გაზეთებში სწერენ. უკანასწელი ბრძოლა რუსების გამარჯვებით დამთავრდაო. აერა ბატონებო! ჩვენს ყვალინდელ გამარჯვებას მე ლექს მიუძღვნი და ამ ლექს აშლის წვერით ფრანგებს მივარ. მე დაიკითხო. თქვენ უდიდებულესობა, ყვები გახლავთ. შემოიყვანეთ. რუსები ხართ? ჯან? რუსი. თქვენი კი ბატონო ოფიცერო? ქართველი ვარ. ბატონებო, ქართველი. ვერ ნახავთ ეროვნებას, რომ არ შეხვდეთ ჩემს ტყვეთა შორის. თქვენი მეფე ერეკლე, შესანიშნავი სარდალია, დიდი მხედარი. დასავლეთში მე, აღმოსავლეთში ის. თქვენი სახელი? თავადი დავით გურამიშვილი. ო, ქართველი თავადი, მოხარული ვარ. რამ გაიძულათ, რომ ატარებთ მუნდირს რუსეთის ოფიცრისას? რამ გაიძულათ, რომ იბრძვით რუსეთის არმიაში? ჩემი სამშობლოს ბედი დაკავშირებულია რუსებთან. თუ რუსეთი ძლიერი იქნება, უკვდავი იქნება საქართველოს. მე ხედავდით, როგორ იბრძოდით. თქვენი სტანა ოფიცერი დამშველებდა ყოველ არმიას, ჩემ სასაც კი. იბრუნებთ თქვენს ხმალს თავადო. ქართველებს არ შვევიათ კითის გადახდა. არც თუ დიდად სასახელოა რუსის ჯარისკაცობა. რუსის ჯარისკაცე უკეთესი მთელ ქვეყანაზე არ არსებობს თქვენო უდიდებულესობა. მთელი ევროპა მაგას ამბობს. მე კი სხვას ფიქრობ. აი შენ, რუსო ჯარისკაცო, თქვი, საშიშია ჩვენთან ბრძოლა? ვის საშიში? ასე ფიქრობს მთელი რუსეთის ჯარი. მე კი გაიძულებ სხვათი ფიქროთ. რიდმიც აქტაბურგის ციხეში. გული ხონდება, ვიწმო ბოდება. ვაი საწუთრო, ცრუო სოფელო. ბორგნა ბოდება, რაც მაგონდება. ვაი საწუთრო, ცრუო სოფელო. რასაც ჟამ გნახე, ცან შენი სახე. ვაი საწუთრო, ცრუო სოფელო. შენ ჩემთვის საფრთხე, დაგერწყო მახე. ეხლა კი დაგვიდგა აღსასრულის დღე. საფლავს გვითხრიან პრუსიაში. ხა, ეგორ, ეგ არ იქნება. მე და შენ ჯერ საქართველოში უნდა დავბრუნდეთ. საურამ უნდა მოვინახულოთ. რა კარგია იქაურობა. რა კარგია. სწორი კაცი ხარ. იცვი, იცვი და არ იფერფლები. და გავიქცეთე. რაო? გავიქცეთე. გამიგონე. მალე აქ მოვლენ კაპელანი და ციხის დარაჯი.
მარტო დეგორ. ჩელები დავი გადავის. Ჩელები გარბიან. იულბერგი ყავრუსაც უჭირავთ. ყოველივე დაიგუპა. ბრიტვიც. ბერის გაფრინდი. დაუყოლებ გაფრინდი. გადარჩინეს სამეფო გვარი. თქვენა თქვენა უდიდებულესობა. გადარჩინეს სამეფო გვარი. გულერს დორფის სპორცმი. ჩავშარც ფერას ხედავე. ეე, ჩემი საბარე ციხი. რუსები, დასუჩვენეთ, ჩქარა! ყველა უდიდებულე საბა, შემო გვეხივნენ! რათა, დასუჩვენეთ! რუსის ბათა ბუდი დაკარგა! ბატონებო, მოგილოცავ რუსეთის არმიის ახალ სახელოვან გამარჯვებას. დენკ! ბატონო ბარუჩი, მადლობ კეთილ ცოლისათვის. ვიდმეთ წელს რუსიის მეფეს შეურყიეთ ტახტი სვეტი. ჩვენი გითხრათ სამსახური, სხვა რა გვექნა ამის მეტი. სასული შანი დადგა. სემეჩვენება თითქოს ვიღაც ქართულად მღერის. არა, ნამდვილია, ღერიან, გზავრებია. Ай да ну ла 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 ла
ვის ხოროს მოხუცო? პარუჩიკი, თავადი, დავით გურამიშვილი. მოახსენე. ერეკლე მეფის შვილს მირიანს სურს მისი ნახვა და დასტურსელის. ბედნიერი ვარ, რომ წინვალე მეფის ერეკლის ძის ხილო ამეფის. ნუინებებთ მოხუცო. ხოთ, შინ მოგძანდეთ, მოისვენოთ, განაღდეთ ღვთის მოწყალებით, რაც გაგვაჩნია. მადლობთ. მრავალ ლაშქრობის შემდეგ დავბრუნდი უკრაინაში და აქ დავსახლდი ზუბოვკაში. დედოფალ ანას მიერ ნაბოძებ მამულში. მე მწამდა, რომ ჩემს მიერ დამთხეული სისხლით შეღებილი დროშები ჩემს სამშობლოს თავისუფლებას მოუტანთ. ამას ველოდი. სამშობლოსადმი სიყვარული არასოდეს დამრიცხებია. ეხლა უკვე მოხუცი ვარ. ჩემი სიცოცხლე იფერფლება. მხოლოდ ერთ მოწყალებას გთხოვთ. დე, მამი ჩემის ხმალმა, რომელიც სასახელოდ მემსახურებოდა მრავალ ბრძოლებში, დაამშვენოს ის თავდადებული ქართველი, რომელიც ჩემი ნათელი მეფის ვახტანგის კვალს ეხლა მიხვდება. ხოლო ამ ლექს დარვეულმა აცნობოს ქართველ ხალხს. ცხოვრობდა სამშობლოს მოწყვეტი, სამშობლოს სიყვარულით ანთებული დავით გურამიშვილი.